მოგესალმებით თითოეულთქვენთაგან სრულგმის მადლობა რომ გამოწერილ ლექცია მერხი იმის რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ ვინც არ მიცემთ გაგესწრებით მე ვარ კატო მინდა ესეთი ანონსი გავაკეთო ნახეთ ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე და ვინც მისმენთ ყოფილა შემთხვევები რომ მოგიწერიათ ხო შეტყობინება თქვა თქვენთვის ერთი სასურველი კითხვა რომელიც გაინტერესებთ პასუხი ამასთან მიმართებაში დაგიწერეთ კითხვა და მიპასუხებ. გადავწყვიტე ახლა რომ გავაკეთო ცოტა დაფარულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევა, როცა ძალიან უჭირთ ადამიანებს სახელების დაწერა ან რაღაც ისეთი ინფორმაციის დაწერა, რომ შემთხვევით არ მოხდეს ვინ არის, ვის აინტერესებს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ რაღაცნაირად ერიდებიან ხოლმე საჯაროდ კითხვის დასმას. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტე ესე, რომ თუ კი თქვენ დაინტერესდებით ამ შეთავაზებით და გინდათ რომ კონკრეტულად ეს რომელიღაცა კითხვაზე მიიღოთ პაროსგან პასუხი, სამყაროსგან პასუხი, შეგიძლიათ ვიდეოზე უბრალოდ დატოვოთ თქვენი დაგულება და ლაიქება, ესე რომ ვთქვათ, და პირად შეტყობინებაში მომწეროთ ის თქვენი ერთი სასურველი კითხვა, რომელზეც, რა თქმა უნდა, დაგიბრუნდებათ ისევ ანონიმურად იქნება ჩვენი პასუხიც, ხო? რა თქმა უნდა, ნომერს დავტოვებ, მითითებული იქნება ვიდეოს ქვემოთ და უნდა დამიკავშირდეთ WhatsApp-ზე. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, დღევანდელი გაშლა მინდა გავაკეთო ესეთი ვინ ხართ თქვენ, რა თქმა უნდა, და ნახეთ, რა გაფრთხილება აქვს სამყაროს თქვენთვის და რას გიმზადებთ. რა თქმა უნდა, დადებით, რა თქმა უნდა, საინტერესოს უახლოეს პერიოდში, ხო? ნუ პერიოდი თქვენ შეგიძლიათ თქვენთვისგან აირჩიეთ, ყოველ შემთხვევაში მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ პერიოდი იყოს მაქსიმუმ 1 თვის განმავლობაში უახლოესი პერიოდი, ხო? 2 კვირა, 1 თვე. მოკლედ, ნახოთ, ვინ ხართ თქვენ პირველ რიგში. და მე რა თქმა უნდა, რა გაფრთხილება აქვს სამყაროს თქვენთვის. ასევე შეგახსენებთ, რომ პირად დიაგნოსტიკასთან დაკავშირებით უნდა მომართოთ პირად შეტყობინებაში, ანუ მომწეროთ WhatsApp-ზე და შემდეგ დავნიშნავთ დღეს. გაგახსენებთ და შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ ისარგებლოთ როგორც სრული დიაგნოსტიკით, ასევე თქვენთვის სასურველი რამოდენიმე კითხვაზე პასუხი. ერთი კითხვის ღირებულება არის 5 ლარი, ხოლო 5 კითხვის ღირებულება არის 40 ლარი. ნუ ეს როგორ უნდა. კარგით, მოდით დავიწყოთ ახლა. იფიქრეთ მხოლოდ საკუთარ თავზე, მხოლოდ თქვენზე, ერთადერთზე და ვნახოთ. ვინ ხართ თქვენ? მე ვიტყოდი, რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც არაერთხელ ყოფილა ისეთ სიტუაციაში, რომელსაც ქვია დასასრული და თავიდან დაწყება, ხო? საკმაოდ საინტერესო ადამიანი ხართ. თქვენთვის არ არის სირთულეების მდგომარეობა რთული. ნახეთ, სირთულეების მდგომარეობა რთული, ცოტა ისეთი ის არის, მაგრამ ნახეთ, როდესაც თქვენს ცხოვრებაში რაღაცა სირთულე ისახება, შეიძლება კი რაღაცა პერიოდი გქონდეთ, ცოტა დეპრესიული, ცოტა რაღაცა ნერვიულობის მომენტი, მაგრამ ყოველთვის ეძებთ გამოსავალს, ყოველთვის ეძებთ რაღაცა მინიშნებებს, ხო? რაღაცნაირად სიტუაციაში სად იყო შეცდომა დაშვებული, რა ასპექტები არ იყო გათვალისწინებული, ხო? მე ესე ვიტყოდი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ძალიან ამ ეტაპზე შეიძლება გქონდეთ ისეთი სიტუაცია, როდესაც რაღაცა ციკლი დამთავრდა, რაღაცა რთული პერიოდები დასრულდა და განახლებას ვიწყებთ, ხო? საკმაოდ ისეთი საინტერესო ადამიანი ხართ. მე ესე ვიტყოდი, რომ დიდთან დიდი ხართ, პატარასთან პატარა, ხო? ესეთი სიმღერა იყო ლორი ჯუჯა მე მგონი.
ზუსტად ის მომენტია, ნახეთ, არ აქვს მნიშვნელობა როგორ წრეში არ უნდა ვიყოთ, სავისთან არ უნდა ისაუბროთ. ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ საზოგადოებასთან, სოციუმთან, ხო? ანუ თქვენ ძალიან კარგი დამოკიდებულება გაქვთ. ანუ ბავშვებთანაც შეგიძლიათ კომუნიკაცია, უფროსებთან შეგიძლიათ, ანუ ზუსტად ისე, როგორც ისინი, თქვათ, გეკომუნიკაციებიან, ხო? ანუ ნახეთ, როგორი მომენტია. თქვათ, სადღაც სიტუაციაში ხართ და ხვდებით, რომ ის არ არის თქვენი წრე, მაგრამ ამას თქვენ არასოდეს არ შემჩნევთ და ძალიან მარტივად შეგიძლიათ, რომ იმ წრესაც მოერგოთ, რაღაცა ჩაატაროთ საღამო მშვიდად. უბრალოდ ახლა მერე თუ არ არის თქვენი, რა თქმა უნდა, მასთან აღარ გექნებათ კონტაქტი. თუ თქვენია, რა თქმა უნდა, გააგრძელებთ. მე ვიტყოდი, რომ თქვენ ხართ ადამიანი, დედა. პირველ რიგში შეიძლება შვილები არ ყავდეთ რაღაც, მაგრამ ყველას დედაო. აი, ნახეთ, ზუსტად პირველი მაღალი არკანი იყო, შემდეგაც მაღალი არკანი. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგი შესაძლებლობები აქვს. შესაძლებლობები აქვს რა მხრივ? ნახეთ, მე ესე გეტყოდით, რომ სამყარო ძალიან გეხმარებათ თქვენ ზოგადად ადაპტაციაში ნებისმიერ სიტუაციაში, ხო? აი, როგორც გითხარით, ანუ ნებისმიერ სიტუაციაში შეგვიძლია ძალიან მარტივად მოერგოთ. პლუს მაგას, თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი რესურსი. დიდი რესურსი ეს არ არნიშნავს მაინდა-მაინც მატერიალურ მდგომარეობას. ეს არ ნიშნავს მაინდა-მაინც რაღაცა ფინანსურ კუთხეს. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს შეუძლია ყველას სიყვარული. ეს არის სიტუაცია, როდესაც ადამიანს შეუძლია ნებისმიერ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს გაუმართოს ხელი. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ესე ნახეთ კიდე რა მომენტია, აი მაგალითად თქვენ არ ყავთ შვილები, ხო? მაგრამ სამყაროში არსებული ბავშვები ყველა თქვენი შვილია. თქვენ თქვათ არ ხართ დაოჯახებული, ხო, რაღაცა სხვა პასუხისმგებლობები არ გაქვთ, მაგრამ როგორც კი თქვენს გარშემო თუ ვინმე არსებობს, რატომღაც ყველას ოჯახი თქვენი პასუხისმგებლობაა. ანუ ადამიანი, რომელიც ყოველთვის ახერხებს გადაუშალოს გული და თავის გულში გაუღოს კარები ყველას. მე ესე ვიტყოდი, რომ მტრები, რომელსაც მტრებად აღიქვათ, იმათთანაც კი შეგიძლიათ გამონახოთ საერთო ენა, ესე ვიტყოდი. ნახეთ, ხო არის ის მომენტი, რომ აი ჩემი მტერია და შესაბამისად მე რაღაცნაირად უნდა ვპასუხო. არა, თქვენ არაფერს არ პასუხობთ, თქვენ ყოველთვის ენდობით სამყაროს და ერთადერთი პასუხი თქვენი არის ის, რომ ისევ ისე სიყვარულით და ისევ პატივისცემით ეპყრობით მათაც, ხო? აი რაღაცა მომენტში შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ დიდსულოვანი ადამიანი, რომელიც მზად არის ყოველთვის ყველას დაეხმაროს, რომელიც მზად არის ყველას თქვენ მისცეს გზა ნათელისკენ, ხო? საკმაოდ ესეთი მე ისე ვიტყოდი, რომ ნახეთ, გარდა ამისა, თქვენ ასევე ძალიან დიდი რესურსი გაქვთ მატერიალური კუთხითაც. და ხა გეტყვით მატერიალურ კუთხეს, რას გულისხმობ? ანუ ნახეთ, თქვენ იმხელა რესურსი გაქვთ, რომ თქვათ რაღაცა მოინდომოთ, ხო? არ იქნება ეს თქვენთვის პრობლემა, არ იქნება ეს თქვენთვის სირთულე. საკმაოდ მარტივად გამოგივათ. აქ მთავარი არის, რომ თქვენ მოინდომოთ, თქვენ გინდოდეთ, ხო? აი ძალიან ესეთი დადებითი ენერგიები მოდის. მიხართ თქვენ. მესამე მაღალი არკანი. ქურუმი ქალი. ადამიანი, რომელსაც ცხოვრებისეულად, აი პირველი არკანიდან ესე დავიწყე, რომ ძალიან ბევრი რამ გაქვთ და ბევრჯერ წაქცელ ხართ, ბევრჯერ ამდგარ ხართ. შეიძლება დღესაც გაქვთ ეს პრობლემა, რომ რაღაცა ციკლი დაასრულეთ და აგრძელებთ გზას. ამის შემდეგ სამყაროს არკანი, ამის შემდეგ მოდის იმპერატრიცის არკანი, რომელმაც არ დაკარგა თავისი ადამიანური ფაქტორები, მიუხედავად სირთულებისა და მოყვება ქურუმი ქალი. რა შეიძლება ვთქვათ?
თქვენ ხართ ადამიანი, შეიძლება ვიღაცა ჩემი კოლეგაც იყოს რაღაც მომენტში, ხო? მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი ცოდნა მიიღო თავისი ცხოვრების გზაზე. ადამიანმა, რომელმაც შეძლო და პირისპირ დაუდგა ყველანაირ ტკივილს. მე ესე ვიტყოდი, თქვენ ძალიან კარგი გათვითცნობიერებული ხართ, შეიძლება ითქვას ფსიქოლოგიაშიც, ეზოთერიკაში. საკმაოდ ბევრს კითხულობთ, შეიძლება ითქვას, ხო, ნახეთ ახლა ვიღაცამ თქვას წიგნი ბოლოს როდის წავიკითხე, არ მახსოვსო, მაგრამ წიგნის წაკითხვაზე არ არის, აქ არის წაკითხვაზე ადამიანებთან ურთიერთობის. თითოეულ ადამიანის სულში შეგიძლიათ, რომ ჩაიხედოთ და წაიკითხოთ, რამდენად სიმართლეს საუბრობს, რამდენად ტყუილს საუბრობს. საკმაოდ გაანალიზებული ნაბიჯები გაქვთ. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ შეიძლება რაღაცა მომენტში პრობლემებშიც აღმოჩნდეთ და ვთქვათ, თქვენ შეგიძლიათ ეს პრობლემები აირიდოთ, მაგრამ შეიძლება განზრახ არ აირიდოთ. და რატომ? იმიტომ რომ ჩათვალოთ, რომ თქვენ რახან ეს სიტუაცია მოგეცათ, კი შეგიძლიათ აირიდოთ, მაგრამ არ ირიდებთ იქიდან გამომდინარე, რომ ეს კიდევ უფრო მეტად გაგაძლიერებთ და მერე მეორეც. შესაძლებელია ის თუ იქ იმ სიტუაციაში ადამიანების მდგომარეობა, ფიქრობთ იმას, რომ შეიძლება თქვენი ცოდნა, თქვენი შესაძლებლობა ამ ადამიანებისთვის საჭიროა და იმიტომაც მოხდა რაღაცა ისეთი მდგომარეობა, რომ სამყარო გცდით, როგორ გადალახავთ ამ ყველაფერს, ხო? საკმაოდ გაანალიზებული ცხოვრებით ცხოვრობთ. თითოეულ ნაბიჯში შეიძლება ითქვას, რომ დაგეგმილი გაქვთ. მე ესე ვიტყოდი. იმიტომ რომ ეს არ არის ახლა იმპერატრიცაც ძალიან ისეთი შესაძლებლობების ხო რაღაცაი შინაგანი სამყაროს შეცნობა, ვის მდგომარეობა ძალიან კარგად აქვს და მზრუნველობა და ქურუმ ქალსაც თავისი გამოცდილებები, თავისი ქვეცნობიერის კარნახით ძალიან კარგად შეუულია ადამიანებთან კომუნიკაცია ერთია, მაგრამ მეორეა ადამიანების დახმარება უფრო. მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენ ხართ ადამიანი გამარჯობა. არასოდეს ასაგებად არ მიდიხართ არც ერთ ომში. შეიძლება ითქვას, არც ერთი წაგებული სიტუაციიდან თავი წაგებულად არ გიგრძნიათ, იმიტომ რომ ის იყო შეიძლება ითქვას თქვენი ზუსტად განვითარების მდგომარეობა, ჩაგითვლიათ ესე და იქაც გამარჯვებულად გიგრძნიათ თავი. და რატო? იმიტომ რომ თქვენ იქიდან ისწავლეთ რაღაც ის მდგომარეობა, რაღაც ის სიტუაცია, რომელმაც ჩაგაგდოთ ცუდ მდგომარეობაში, იმ მტკივნეული მდგომარეობიდანაც ისწავლეთ, როგორ გამოხვიდეთ. ისწავლეთ, როგორ არ უნდა ჩავარდეთ მეორედ. ისწავლეთ კარგის და ცუდის განსხვავება, ისწავლეთ კეთილის და ბოროტის განსხვავება და თქვენთვის ეს იყო გაკვეთილი, რომელმაც კიდევ ერთი საფეხურით მაღლა აქციათ, კიდევ ერთი საფეხურით წინ წაიწიეთ, ხომ? ასე რომ შესაბამისად ნებისმიერ სიტუაციაში, რაც არ უნდა მოხდეს, თუნდაც პარტნიორი წავიდა თქვენგან, ხო? მოდით რაღაცა ისეთი ბანალურად ჩავთვალოთ, ხო, ეს მომენტი. პარტნიორი წავიდა თქვენგან, რაღაცა რა თქმა უნდა იქ ტკივილი გქონდათ, იტირეთ რაღაცა ის, მაგრამ ნახეთ, მაინც გამარჯვებული გამოходით, იმიტომ რომ კი მიგატოვათ, კი რაღაცა ცოტა ისეთი დამარცხებული როლში შეიძლება ითქვას, რომ აი მიტოვებული ადამიანი როგორ არის გამარჯვებული, მაგრამ ნახეთ, თქვენ იმ ტკივილმა მოგცათ საკუთარი
თავის რეალიზების შესაძლებლობა. ვისთვის რა მხრივ, ხო? ვიღაცისთვის რაღაცა სამუშაოს მდგომარეობაში, ვიღაცისთვის უბრალოდ შინაგანი სამყაროს შეცნობაში და გაცნობაში და შესაბამისად ნახეთ თქვენ, როდესაც აი ამ სიტუაციაში ჩავარდით და დაიწყეთ რაღაცა ბრძოლა გადარჩენისთვის, მაგრამ რეალურად გამოვიდა ბრძოლა კიდევ ერთი საფეხურით წინ წაიწიოთ. კიდევ ერთი კარგი გამოცდილება მიიღოთ, რომელიც შეიძლება თქვენ თუ არა სხვებსაც კი გამოადგეს, ხო? ანუ კარგად მრჩეველის მდგომარეობაც ძალიან ისეთი იყოს. მე ესე ვიტყოდი დღესდღეობით თუ თქვენ ხართ ისეთ სიტუაციაში, სადაც პრობლემური სიტუაციის მდგომარეობა გაქვთ და შეიძლება ცოტა ის დაღლილობის მდგომარეობაც იყოს, რამდენჯერ შეიძლება ერთი და იგივე წრეზე ვიაროთ. მე ესე გეტყვით, რომ რაღაცა შეიძლება დასამთავრებელი გაქვთ, რაღაც კიდე გაქვთ ჩაეძიოთ თქვენს შინაგან ქვეცნობიერს და მიხვდებით, რომ ისეც საჭირო იყო, რომ კიდევ უფრო წინ წასულიყავით, რომ აი თქვენი გამარჯვება, თქვენი წარმატება, თქვენვე მოიპოვოთ, ხო? ვიხართ თქვენ. აი ამ ეტაპზე ვიტყოდი, რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც არ უშინდება, კიდევ ერთი მაღალი არკანი არის ტრანსფორმაციის. არ უშინდება არც ერთ შემთხვევაში ცვლილებებს, არ უშინდება თავიდანვე ძეზე დავიწყეთ და აი ბოლოსკენაც ესია. არ უშინდებით თვალებში შეხედოთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც თქვენ წინაშეა. არ აქვს მნიშვნელობა როგორი მდგომარეობაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს. თქვენ ყოველთვის ვათხართ, რომ ყველანაირი ცვლილება მიიღოთ, ყველანაირი მდგომარეობა მიიღოთ. კი, გეტკინებათ, კი, გეწყინებათ, კი, არ იქნება მარტივი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ მოირგოთ, ესე რომ ვთქვათ, იმ სიტუაციას, რასაც ქვია ტრანსფორმაცია. ამ ეტაპზეც გეუბნებით, გეტყვით, რომ შესაძლებელია, რომ გადიხართ კიდევაც აი ამ პერიოდს, ხო? რაღაცა ციკლის დასასრულს, რაღაც თავის პოვნას, შენი შესაძლებლობების მოძიებას, რაღაცა ბრძოლას წინ გამარჯვებისკენ და აი ამ ტრანსფორმაციას კიდე გადიხართ. აი ამ რაღაცა მდგომარეობას, რომელიც თქვენთვის შეიძლება იყოს რაღაც მხრივ ცოტა ისეთი რთული პერიოდი, საკმაოდ რაღაცა მაინც მე ესე ვიტყოდი, რომ რთულია, მაგრამ სიმსუბუქით გადიხართ. შეიძლება იყოს ეს ის მომენტიც, რომ თქვენს ცხოვრებაში ვიღაცაც გეხმარებოდეთ, ხო? ესე ვთქვათ, ვიღაცა იყოს ადამიანი, რომელიც ვთქვათ, გიწვით დახმარების ხელს, რომელიც გაძლევთ რაღაცა იმედს, ხო? ეს არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება პარტნიორი იყოს, შეიძლება მეგობარი იყოს, შეიძლება უბრალოდ ადამიანი, რომელსაც უბრალოდ ნახეთ შეიძლება თქვენ თუნდაც ეზოთერიული კუთხით უსმენთ რაიმე გაშლებს და იქიდან რაღაც ისეთი ინფორმაციებს იღებთ, რომელიც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და კიდევ უფრო მეტად გაძლევთ გაძლიერების საშუალებას და მეტად გაძლევთ უფრო წინსვლის სურვილს, ხო? ანუ აქ ეს მომენტი არის, აი ხართ შეიძლება ითქვას რაღაცა რთულ პერიოდში, მაგრამ მსუბუქად გადადის ეს თითქოს ეს რთული პერიოდი, გარდა იმისა, რომ გეხმარებათ. იცით რა არის, ნახეთ, შეიძლება ესე კონკრეტული ადამიანიც არ იყოს და თვითონ სამყარო იყოს, ხო? ანუ ნახეთ, არის ესეთი მომენტი, რომ შესაძაც ვთქვათ, ყველასგან მიტოვებულები ვართ, ანუ სამწუხაროდ ეს ხდება ხოლმე, როცა ადამიანი პრობლემაშია, უმეტეს შემთხვევაში ადამიანები მის ცხოვრებიდან ქრებიან და ეს ადამიანები მე ვფიქრობ, რომ არასოდეს აღარ უნდა დააბრუნონ, მაგრამ ზოგი აბრუნებს, ეს უკვე მათი გადასაწყვეტია და ნახეთ როგორი მომენტი არის, მაგრამ სამყარო არ გტოვებთ, ხო? ანუ გაძლევთ მინიშნებას, გაძლევთ რაღაცა გზას, შეიძლება ვიღაცა სიზმრების სახით, შეიძლება ვიღაცას რაღაცა უბრალოდ რაღაც მოსმენის კუთხით, რაღაცას რო უსმენთ, იქიდან იღებთ ინფორმაციას და ამუშავებთ, ხო? ვიღაცა, ნახეთ, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვიტყოდი, თქვენ გეხმარებათ სამყარო. თქვენ გეხმარებათ ძალები, რომელიც ზრუნავენ თქვენზე, რომელიც ფიქრობენ თქვენზე. კარგით, მოდით ნახოთ. რას გავთხილებთ სამყარო?
პირველ რიგში, რას გაფრთხილებთ სამყარო? რისი გაფრთხილება უნდა? მოდით დავიწყოთ იქიდან. თუ თქვენ ხართ პარტნიორულ ურთიერთობაში, სამყარო გაფრთხილებთ იმას, რომ ძალიანაც არ აყვეთ რაღაცებს და მაქსიმალურად ეცადეთ, რომ თქვენი სურვილები იყოს პირველ ფლანგზე თქო არა, მაგრამ ნახეთ ურთიერთობაში დააკვირდით, რომ დაბალანსებული იყოს სიტუაცია. დაბალანსებული იყოს და რატო? ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენს გარშემო არის მანიპულატორი ადამიანი, შეიძლება ესე ვთქვათ, ხო, რომელიც ახერხებს, რომ ისე მოყვას ყველაფერს და ისე დაგილაგოთ ყველაფერი, რომ უარი ვერ უთხრათ, ხო? თუ აქ თქვენ ხართ ესეთ პარტნიორულ სიტუაციაში, გეტყვით სამყარო გეუბნებათ იმას, რომ ნახეთ, დააკვირდით თქვენ პარტნიორის ქმედებებს. მარტო სიტყვები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბედნიერი იყოთ, ხო? მარტო სიტყვებით წინ ვერ წახვალთ, ვერანაირად. უბრალოდ რაღაცას ვიტყვი და მე საქმით არ გავაკეთებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა გამოვა, ხო? უბრალოდ ახლა მე რო ვთქვა, რომ სახლი უნდა დავალაგო და არ დავალაგო, შესაბამისად ვიქნები სიბინძურაში. აი ზუსტად ის მომენტი არის აქაც. ნახეთ, ადამიანმა შეიძლება გითხრათ, რომ მე ხა რაღაცას გავაკეთებ, აი ამას ჩვენთვის და ჩვენი ურთიერთობისთვის და ჩვენი მომავლისთვის და ამ დროს ადამიანი საერთოდ საპირისპიროს აკეთებს, ხო? ფეხზე გადაიდა და ჩართო ტელევიზორი, ხო? აი აბსოლუტურად არანაირი ქმედებისკენ არ მიდის. მე ესე გეტყვით, რომ აქ არის რაღაცა ისეთი მომენტი, როდესაც ადამიანი თითქოს როგორი მომენტია ისეთ ნახეთ, ცდილობს რომ რაღაცა დაგანახოთ ცოტა სხვა კუთხით. არ ვიცი ახლა ყველასთვის არ იქნება ეს მომენტი, მაგრამ რატომღაც ესე მოდის ეს ინფორმაციაც. თუ კი თქვენ პარტნიორულ ურთიერთობაში არ ხართ და თქვათ რაღაცა დონემდე მიდიხართ პარტნიორულ ურთიერთობაზე და საბოლოო ჯამში იშლება ყველაფერი. მე ესე გეტყვით, რომ აქ შესაძლებელია იყოს რაღაცა ნეგატიური ზემოქმედება თქვენს მიმართ, ან თქვენს რაღაცა სიტუაციაში და შესაბამისად, ამიტომ ვერ ვითარდება აქ ურთიერთობები. თუ თქვენ ხართ პარტნიორულ ურთიერთობებში კიდევ ერთხელ კიდევ ესეთი ინფორმაციაც მოდის და ცდილობთ, რომ თქვენი ურთიერთობა შეინარჩუნოთ, ან გააღვივოთ, ან რაღაცა მსგავსი უწყინარი სასიყვარულო რიტუალებით, გეტყვით, რომ ნუ გააკეთებთ ამაზე გაფრთხილებთ სამყარო პირდაპირ. ნახეთ როგორი მომენტი აქ სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება იყოს, ყველასთან ერთი და იგივე რომ შევს. ერთი ის რომ მოდით ჩამოვაყალიბოთ ახლა, ერთი ის რომ თუ თქვენ ხართ პარტნიორულ ურთიერთობაში და ხედავთ რომ თქვენი პარტნიორი არ მოქმედებს, ანუ ხართ ურთიერთობაში და არაბნაირი ხარვეზები არ გაქვთ, არ მოქმედებს, დააკვირდით, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი მანიპულატორი, რომელიც თქვენი ენერგიებით იკვებება და შესაბამისად თქვენგან იღებს მხოლოდ და მხოლოდ სიკეთეს, თქვენგან იღებს მხოლოდ და მხოლოდ იმ რესურსს, რომელიც ჭირდება. ამიტომ დააკვირდით მის ქმედებებს თქვენს მიმართ, იმისთვის რომ საბოლოო ჯამში არ მოგიწიოთ წასვლა ურთიერთობიდან და საბოლოო ჯამში არ აღმოჩნდეთ ნატკენ მდგომარეობაში, არ აღმოჩნდეთ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც ადამიანი კარგავს საკუთარ თავს, როდესაც ადამიანი იღებს კიდევ დიდ ტკივილებს. თუ თქვენ ხართ პარტნიორულ ურთიერთობაში, მაგრამ გაქვთ რაღაც პატარ-პატარა კონფლიქტური სიტუაციები, ან უბრალოდ რაღაცა პერიოდით დაშორდით, ან რაღაცა მსგავსი მომენტი, ხო? არ გააკეთოთ არაფერი იმისთვის, რომ ადამიანი დაიბრუნოთ. იმიტომ რომ ეს იქნება თქვენთვის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ
ეს იმოქმედებს თქვენს ფსიქოლოგიურ კუთხით, თქვენს ფსიქიკაზე და ეს იმოქმედებს ასევე თქვენს მატერიალურ მდგომარეობას. მე არ ვიცი, თუ თქვენ ხართ სამკუთხედ სიტუაციაში, მით უმეტეს გეტყვით, რომ მაქსიმალურად ერიდეთ, რომ სამკუთხედ სიტუაციაში დაშორების, დანგრევის მიზეზი იყოთ თქვენ, იმიტომ რომ ეს არ დაგიტრიალდებათ კარგად, ეს არ დაგიტრიალდებათ სასიკეთოდ და იმ გამარჯვებებისკენ, საერთოდ მიდიხართ და იმას, რასაც სამყარო გეხმარებათ და გაძლევთ რესურსს, არასწორად მოტრიალდება საბოლოო ჯამში, ანუ სამყარო გაქცევთ ზურგს. აი, რატომღაც აი ესეთი ინფორმაცია მოდის აქ, რომ თითქოს რაღაცა ესეთი გაფრთხილება აქ, კი. აქ სამყაროს გაფრთხილება იმის, რომ იცოდე, რომ თუ კი თქვენ ვინმეს ოჯახში, ანუ მესამე პირი ხართ, ხო, ურთიერთობაში და ვინმეს ოჯახში ხართ შეჭრილი, ესე რომ ვთქვათ, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა მოყეს მამაკაცმა, რომ თვეობით არ ნახულობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დამიჯერეთ ადამიანს მამაკაცს, მით უმეტეს თუ არ უნდა ქალი, რაც არ უნდა იყოს, ის იმ ოჯახში არ გაჩერდება. არც ერთ შემთხვევაში. მით უმეტეს თუ კაცი ამბობს, რომ მას კომფორტი იქ არ აქვს და სულ ცუდად გრძნობს თავს, კაცი, რომელსაც კომფორტი არ აქვს, არ გაჩერდება. არც ერთი საათით. ასე რომ ის არის ძალიან დიდი ზღაპრები, ძალიან დიდი ტყუილები, რომლითაც სამწუხაროდ ხალები უმეტეს შემთხვევაში იჯერებენ, რომ აი მე შევხვდი და მე ვარ მისთვის რაღაცა სიყვარული, ბედნიერება და იქ სადაც არის, იქ სულაც არ უნდა, მაგრამ რაქნას არის, არა. რაქნას არ არსებობს, ჩვეულებრივად ადგება და წავა იქიდან. სულ სახკარი არ ქონდეს, ქირის წავა, ძმაკათან წავა, რა ვიცი, სადღაც წავა, მაგრამ წავა. აქ სამყარო გაფრთხილებთ, რომ აი თუ კი მსგავს სიტუაციაში ხართ, გაერიდეთ, იმიტომ რომ ეს თქვენთვის არ მოტრიალდება სასტიკეთოდ. ეს თქვენთვის იქნება პირველი ომი, სადაც შესაძლებელია წაგებულდარჩეთ. ნახეთ, სამყარო გაძლევთ ყველანაირ რესურს გამარჯვებისთვის და თქვენ არ დაიბინძუროთ. თქვენი რესურსი არ წააღებინოთ იმას, რამაც შეიძლება საბოლოო ჯამში ძალიან დიდი არჩევანის წინაშე დაგაყენოთ, ხო? არჩევანი ან პირადი ურთიერთობა, ან დანარჩენი სხვა. რაც შესაძლებელია საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად გამოვიდეს, ხო? არჩევანი არ იყოს ისეთი, რომელიც თქვენ გეგონებათ, რომ თქვენთვის აი ეს ნამდვილად მიღირდა, მაგრამ საბოლოო ჯამში არ გამოვიდეს ისე, რომ თურმე არც არაფრად არ გიხილდათ ეს ყველაფერი. და კიდევ ერთი, თუ კი ცდილობთ, რომ პარტნიორთან მიმართებაში ძალით გამოყვანა კონტაქტზე, ძალით რაღაცა ურთიერთობის დალაგებას და ასე შემდეგ, ერიდეთ, იმიტომ რომ ესეც არის ის მდგომარეობა, რომელიც არ მოგიტრიალდებათ კარგად, არ დაგილაგდებათ კარგად. აქ აშკარად გავთხილეთ სამყარო, თუ არ გსურს ის, რომ შენ პირად ურთიერთობის აწყობის ხარჯზე დაკარგო შენი შინაგანი სამყარო, დაკარგო შენი რაღაცა ძალა, ხო, ცხოვრება, რომელსაც მე გაძლევ და არ მოგიწიოს მატერიალური სიდუხჭერა და კონფლიქტური სიტუაციები, გააკეთე სწორი არჩევანი. ერიდეთ ამ მდგომარეობას. ხოლო ვისაც არ ყავს პარტნიორი, ვიმეორებ, აქ პარტნიორთან ვერ ალაგებთ, აქ შესაძლებელია იყოს ის მომენტი, როდესაც რაღაც არის ზემოქმედება, რაღაც არის დასალაგებელი და შესაბამისად თითქოს ყველაფერი ლაგდება, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ უეცრად სიცარიელეს გრძნობთ, უეცრად რაღაც კონფლიქტები იწყება და თითქოს რაღაცა არჩევანის წინაშე დგებით, ხო? არჩევანი, რომელიც თქვენცაც არ იცით რას და რის შორის უნდა არჩიოთ და საერთოდ რატო მოხდა რაღაც, ხო? აი მოწმენდილ ცაზე უცბად ადამიანმა გადაწყვიტა, რომ თქვენთან აღარ უნდა და ვсё. აი ამ სიტუაციით, ანუ
ნახეთ გაფრთხილება სამყაროს აქვს თქვენი პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით ყველაზე მეტი, რაც როგორც ჩანს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო, როგორც ასეთი. და კიდევ ერთი, არ ვიცი, ხა წამოვიდა ეს მომენტიც, თუ თქვენ სწავლობთ ეზოთერიკას, ვინმე არის მსგავსი და ეზოთერიკას სწავლობთ, ნახეთ, დააკვირდით. ყველასთვის არ არის ეს მომენტი. ნახეთ, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა უნდა ახლა ტაროს გაშლი და მატერიალურად ფეხზე კარგად დაუდგები. ტაროს ძალიან დიდი ენერგია სჭირდება იმისთვის, რომ წაიკითხო. ძალიან დიდი არ არის ესე, რომ მარტო მე არკანის მნიშვნელობა ვიცი და ამ ინფორმაციას წავიკითხო. ამიტომ ძალიან ფრთხილად მიუდექით ამ ყველაფერს და დარწმუნდით, რომ ეს თქვენ არ გჭირდებათ რაღაცა გასართობ თემად, ხო? ანუ გართობის მდგომარეობა არ ჩართოთ, ხო? აი რაღაცა მოდი ვისწავლი ტაროს და დაქალებით და გავუშვი ან რაღაცა მსგავსი მიმართულებით, ხო? მაგ ძალიან სიფრთხილე გმართებთ, თუ კი ვინმე ხართ ეზოთერიული კუთხით დაინტერესებული, აი ამასთან მიმართებაში თქვენთვით რომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, იმიტომ რომ ამას შეიძლება ძალიან დიდი დანაკარგი გამოიწვიოს და ძალიან დიდი პრობლემები შეგიქმნათ პირდაპირ მნიშვნელობით, ესე რომ ვთქვათ, ასე რომ ამ სიტუაციას გავუფრთხილდით. კარგით. ნახოთ ახლა რას მოგიტანთ, ხო, რას სიკეთეს გიმზადებთ, რა უნდა რომ გაცნობოთ, რა იქნება უახლოეს პერიოდში კარგი თქვენს ცხოვრებაში. სამყარო რას გვეუბნება, რა? იცით რა არის, ნახეთ, დავიწყებ იქიდან, რომ რა იქნებათ კარგი. კიდევ ერთხელ გაიზრდებით და კიდევ ერთხელ გექნებათ იმის საშუალება, რომ კიდევ უფრო კარგად ისწავლოთ თქვენი ემოციების კონტროლი. ის, ვინც ელოდება პარტნიორულ ურთიერთობაში სიმშვიდეს, მიიღებს სიმშვიდეს. ვინც ელოდება ზოგადად რაღაცა წარმატებას, ხო, თუნდაც კარიერული კუთხით, მიიღებთ. ან ნახეთ, სამყარო გეუბნებათ იმას, რომ ანუ გაფრთხილებად ძალიან საინტერესო ქონდა და რას გიმზადებთ ძალიან საინტერესოა. როგორც ჩანს, თუ თქვენ მოახერხებთ და დაბალანსებულად გააკეთებთ ყველაფერს, ისე რომ არც ჭვაც დაწვათ და არ ჩამფურთ და თქვენ არ შეიქმნით თქვენ თვითონვე პრობლემებს სამყაროსთან. სამყარო გიმზადებთ ძალიან დიდ წარმატებას, ესე რომ ვთქვათ. წარმატებას, გონიერებას, სიმშვიდეს, ბალანსს, ხო, ადამიანი თუ კი იბრძოდა იმისთვის, რომ მის ცხოვრებაში ყველაფერი ცოტ-ცოტა ყოფილიყო და სტაბილურად ყოფილიყო, ხო? აი მაგალითად არიან ესეთი ადამიანები, რომელსაც უნდა რომ პირადიც იყოს, ფინანსებიც იყოს, ისიც იყოს და შესაბამისად მზად არის, ხო? აი ანუ დიდი რაღაცა სულ არ მინდა რაღაც სასახლეში ვიცხოვრო მარტომ, ხო? რა მისჩვენე ცოტა უფრო პატარა რაღაც კოტეჯში ვიცხოვრო, მაგრამ საყვარელ ადამიანებთან, ხო, რაღაცა მატერიალურად სულ არ მინდა რომ ვთქვათ რაღაცა მილიონები მქონდეს და ამ დროს რაღაცა გამოცარელებული ემოცია მქონდეს, პირიქით მქონდეს იმდენი, რომ ემოციაც სავსე მქონდეს და რაღაცა შევძლო, ხო, რაღაცების კეთება. სამყარო გიმზადებს ძალიან კარგ შემოსავალს, ესე რომ ვთქვათ, და ძალიან დიდ წარმატებას. თავარია აქ არის ის, რომ არ გძლიოთ თქვენ სისუსტეებმა. ნახეთ, არ ვიცი ხა ვისთვის არის ეს გაშლა, ხო, ხა ალბათ მე დაწერთ ვისთვის არის, ვისთვის რეზონირდება. მე გეტყვით ამას, რომ სამყარომ შეიძლება გაფრთხილებას ისეთია, რომ თუ კი თქვენ რაღაცა ცდუნებაზე ხართ და ცდუნების წინაშე დგახართ,
ძალიან ძნელია ხოლმე კი მესმის რომ როდესაც რაღაცა გინდა რომ დაალაგდეს პარტნიორულ ურთიერთობაში ცდონება ან რაღაცა ესეთი არის ხოლმე ცდონება ესეთი მით უმეტეს ძალიან ბევრი ინფორმაცია, ბევრი ვიდეო არის რიტუალებზეც და რაღაცა ხელმისაწვდომი არის ხო უკვე ყველანაირად და წაცდება ადამიანს ხელი მაინც მაგრამ დაიმახსოვრდ რომ შეიძლება თქვენი გამოწვევა იყოს თქვენ თუ ამ ყველაფერს გადაივლით სწორად და კარგად თქვათ როგორც გითხარით თუ ხართ მესამე პირი მით უმეტეს ხო აქ თუ ამათ აღიარებთ რომ მესამე ხართ და გაერიდებით ამ სიტუაციას და თვითონ იმ ადამიანს თუ უნდა წამოსვლა ის წამოვა და მე დაალაგეთ სიტუაცია მაგრამ ზუსტად გეუბნებით რომ არცად წამოსვლელი არ არის უბრალოდ თქვენთან კარგი ნავსაყუდელი ნახათ და ანუ ესია ხოლმე ხშირ შემთხვევაში 100-დან 99.9% ესია და მეტვაკრას ის რაღაცა 0.001%-ია თუ რაც არის ის იყოს მაგრამ სამწუხაროდ ესია აი ამ ყველაფრის გადალახვით და აი ამ გაფრთხილების შემდეგ სამყარო გეუბნებით რომ თქვენ სულიერ მდგომარეობას კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებ კიდევ უფრო მეტ სიკეთეს მოგცეთ ხო? ანუ იმ მოლოდინებს, რომელსაც თქვენ ელოდებით, იმ მოლოდინებს შეგივსებთ, მოგცემთ წარმატებას, მოგცემთ გამარჯვებას, მოგცემთ პირად ურთიერთობაში გამარჯვებას, მოგცემთ მატერიალურში გამარჯვებას. დაგიბალანსებთ თქვენს გარშემო მდგომარეობას, ხო? აი რაღაცა ყველაფერს თავ-თავის ადგილას დააყენებს, ხო? რაღაცა საათივით აწყობს სამუშაოს. თავარი აქ ის მომენტი, რომ არ გძლიოთ ცდუნებამ. აქ არის ის მომენტი, რომ არ გძლიოთ იმ დამორჩილების სურვილმა და ყველაფერი დაალაგდება, რას გიმზადებთ? წარმატებას, სიმშვიდეს, სიყვარულს. აი რა შეიძლება ვთქვა? ან ნახეთ ახალ გზებს, ახალ ეტაპებს თქვენი ცხოვრების, ახალ გამოწვევებს, მაგრამ ეს ახალი გამოწვევების არის ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი სრულებით კმაყოფილი რჩება თავისი ფინანსური რესურსით, თავისი პირადი ურთიერთობებით, რაც გამოგიგზავნით პირადი ურთიერთობაში დაალაგებას სიმშვიდეს, მატერიალური კუთხით შანსებს გახსნას თუ არ ყავთ გამოჩენას ხო პირადის თუ ყავთ დაალაგებას თავარი არის ის მომენტი რომ ცდუნებები რომელიც თქვენს წინაშე დგას ეს გადალახოთ სწორად დანარჩენს უკვე თვითონ სამყარო იზრუნებს იმის რომ თქვენ იყოთ რესურსული, თქვენ იყოთ წარმატებული, თქვენ იყოთ დაბალანსებული, თქვენი ემოციები, თქვენი ფსიქიკა, თქვენი შინაგანი სამყარო იყოს დაალაგებული, დაცული და დამშვიდებული, ხო აი ესე რა ვთქვა. რაღაცა ესე ვიტყოდი, რომ თუ თქვენ ამ ყველაფერს გაუძლევთ, სამყარო მოგცემთ ახალ გზას, ახალ ეტაპს, შეიძლება ფიქრობდეთ, რომ აი რაღაცა რა შეიძლება ისეთი იყოს, მაგრამ ეს იქნება ძალიან სუბუქი გზა თქვენთვის, ეს იქნება გზა წარმატებისკენ, ეს იქნება გზა სიმშვიდისკენ, ეს იქნება გზა აქტიურობისკენ, სადაც თითოეული თქვენი აქტიურობა იქნება მხოლოდ და მხოლოდ თქვენი თავისთვის, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი სიმშვიდისთვის და თქვენი წარმატებისთვის, მე ესე ვიტყოდი. ასე რომ სამყარო გიმზადებთ ძალიან ბევრ სიკეთეს, ძალიან კარგ გზას, ანუ ესე ვთქვათ, ციკლის დასასრული და განახლება იქნება ახალი ციკლი, ახალი წამოწყება, ახალი ენერგიები, ამიტომ აქ მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ ეს ყველაფერი თუ კი რამე ისეთი არის გადასალახი, გადალახოთ სიმშვიდით, სიწყნარით და სწორად არჩეული გზებით, იმისთვის რომ საბოლოო ჯამში მიიღოთ კეთილდღეობა. მოგეთ აი ესეთი გამოვიდა დღევანდელი გაშლა, არ ვიცი ვისთვის არის, ვის გამოადგება და როგორ გამოადგება. ალბათ დაწერთ, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. ძალიან სიამოვნებს, როდესაც ვკითხულობ კომენტარებს, ვცდილობ რომ
დავაგულო მაინც რომ მიხვდეთ რომ წავიკითხე და ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ თუ კი სურვილი გაქვთ მიიღოთ პასუხი თქვენს ერთ კითხვაზე რომელიც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით ძალიან აქტუალურია და არ გინდათ უბრალოდ საჯაროდ დაწეროთ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ერთხელ ესეთი მდგომარეობა მომწეროთ პირად შეტყობინებაში WhatsApp-ში მაგრამ თხოვნა იქნება ენერგოგაცვლისთვის უბრალოდ ვიდეოზე თქვენი პატარა გული დახატოთ გამოგზავნოთ ხო რომ მეც მივხვდე რომ საინტერესო იყო და ენერგოგაცვლაც მოხდეს ესე მე გემშვიდობებით ბედნიერება თითოეულ თქვენთაგანზე წარმატება